გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის გბგბ-ის სახელი და ჩვენ თამაშობთ დირჩაო დაუნს. მე ვარ პოტელო, ჩვენ ერთად თამაშობს გიგი და მედრაიდერი. მიდი დავაწყოთ აბა. სულ ფერი როგორ ვარდება. ყველა მანქანას. ისა ყველასა. მამას ყოველთვის. მამას ყოველთვის. მიდი დააწეთ. აი, წაი, მიდი, ახალხილადი არ ბიჭო. არა ჭირო, წადი, არ გინდა ისა შედი, წადი ჩვენ გულ. აუ, მიყურე. აი, არ ქნა ბიჭო. არა, აი ეს არ ქნა მაგი, ჩურებათა. მიდი. ა ეს ისე თუ გააკეთე. აი ისინი ხაში ყვებიან და ფილად იყავ. გადიულები. მეტად გეთქვი. ისინი და ფიდგენ ძეწო ვარ. აი არა ხვიდი ისინი. ხო. აი, არ გინდა მაშინ შეცვალა და ასუნებდა. მე დაჭირდეს. სამი კაცი აქვს. დაჭი. ხილა დარდეიდა გო, ხილა დიარე. ერთი გამი და უნდა. ერთი წამი შე. ერთი ძე გიგი თულა. ოუ, შეთო რომ მოატერთა. მიდი, ო, მიდი. ავაგეთ. დაადგინე ორეზე. მადლობა, გასიხარით.